თბილისის მეორე სპორტის სასახლე ექნება, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმდებარედ შენდება და წელს მაისში გაიხსნება. მშენებლობის დასრულების შემდეგ სასახლეში ხელბურთის, ფრენბურთის, კალათბურთის, კრივისა და სპორტის სხვა სახეობების შეჯიბრებების ჩატარება იქნება შესაძლებელი. სწორედ აქ გაიმართება 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიადის ნაწილიც. სპორტის სასახლის პროექტს სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი კომპანია სპორტმშენ სერვისი ახორციელებს. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 17 მილიონ ლარში ადგენს. ძირითადად შეიცავს 4 მთავარ დარბაზს. მთავარ დარბაზში იტევს 3600 კაცს, მეორე დარბაზი 800 კაცს, არის კიდე ორი დამხმარე დარბაზი, 200 კვადრატიანი, რომელსაც მე შემდგომში შეიძლება ჩატარდეს ხოლმე გამოიყენოს კრივმა, ძიუდომ და სხვადასხვა სახეობები. თავის ინფრასტრუქტურით აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო სპორტული ფედერაციების მოთხოვნებს.